მეგობრებო, ეხა ჩვენ ვიმყოფებით ყველაზე მაგარ ადგილას. ეს არის ფაქტიურად ტაძარი ვლადიკავკაზის. აი ეგ არის ფეხბურთის მექა. ეს ეხლა არის ვლადიკავკაზის ალანიას ახალი სტადიონი შენდება. აქ 35 000-იანი სტადიონი იყო ადრე. და ხდება ეხა ის დაანგრიეს და ეხა შენდება 20 000-იანი სტადიონი. ოღონდ მთლიანი ყველა ტრიბუნები არ იქნება აქ და ჩრდილოეთ და სამხრეთზე, იქნება დასავლეთი, აღმოსავლეთის ტრიბუნა. ნუ ამის გამო ცოტა უკმაყოფილოები არიან ვლადიკავკაზელები, იმიტომ რომ 35000-იც არ ყოფნიდა აქ, იმდენი ხალხი მოდიოდა. ეხლა 20000-იანის პრობლემა იქნება, მაგრამ მთავარია რომ ახალი სტადიონი შენდება, მინდორი დააგეს, ტრიბუნები არის გაკეთებული და ვარაუდობენ რომ ერთ წელიწადში ალბათ ეს დასრულდება ეს სტადიონი და აი ამ ადგილას თამაშობდა ჩვენი ფეხბურთელები და ჩვენთვის რატო აი აქ მოსვლა? აი აქ ვინც თამაშობდა, დღეს ხდება საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი და მე მინისტრთან ვიყავი ეხლა აი ამ წუთებში გამოვედი მისგან, ალან ბაგიევთან და მან მითხრა რომ ეხლაო აი ეს რო გახდება ყაველაშვილიო ძალიან გახარებული იქნებიანო ოსებიო ამის გამო. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ვლადიკავკაზის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, თბილისის დინამოშიც თამაშობდა ეს ადამიანი ვლადიკავკაზშიც, იგორ ზაზროევი. მოგესალმებით ბატონო იგორ. მოგესალმებით. ძალიან მოხარული ვარ თქვენ რო ხართ, ჩვენ მინდა მაყურებელსაც უთხრათ თქვენ შესახებ ორიოდე სიტყვით, მე კი ვუთხარი თქვენ თბილისის დინამოში თამაშობდით, ეს რომელი წლები მე არ იყო, მე ერთი წელი ვიყავი და მერე მამაჩემმა ჩამომიყვანა აქ 67 წელს აქ და იმის მერე აქ მე დავრჩი აქ. თქვენ თამაშობდით ალანიაში. 14 წელი ვითამაშე აქ სპარტაკ ორჯონიკიძეს გუნდი, მაშინ სპარტაკი ორჯონიკიძე იყო, 14 წელი ვითამაშე ვიყავი, 5 წელი გუნდის კაპიტანი. მაშინ პირველ ლიგაში თამაშობდით, ხო? მაშინ ჩვენ 69 79-ში ჩვენ ვიშე ლიგაში თამაშობდით. აა რომ გავედით ვიშე ლიგაში. ჩვენ აქ კიევის დინამოს მოვუგეთ 3-2. ვიშე ლიგა ეს რომელ წელი იყო? 70 სემისთ. 70 წელს თამაშობდა უმაღლეს ლიგაში. ჩვენ აქ ხო, საბჭოთა კავშირის იმაში ვიყავით. ხო. კიევის დინამო თამაშობდა, მოსკოვის დინამო, ის ტაშკენტი, ალმა-ატა, ეგენი ერთად მაშინ. ხო და კიევის დინამოს აქ მოვუგეთ 3-2. აჰა, ძალიან ნაკრების ფეხბურთელი იყო, ნახევარი ნაკრების თამაშობდა. ბლოხინიც თამაშობდა მაშინ. ბლოხინი არა მაშინ ახალგაზრდა, ის ხმელნიცკი იყო მაშინ. აჰა. და ეხა აი მე მაინტერესებს იმ პერიოდში, როდესაც ქართველები თამაშობდნენ, ყაველაშვილი, აშვეთია, დემეტრე, თქვენ მაშინ რა პოზიცია გეკავათ აქ? მე მაშინ უკვე გადავედი მწვრთნელად, მე მუშაობდი ელისტაში, ვავარჯიშობ, 3 წელი ელისტაში ვიყავი. მერე ვარჯიშობ, მერე ჩამოვედი აქ, ვავარჯიშებდი ბოლოს, სკოლის დირექტორი გავხდი ამის სპარტაკის. მერე დავიწყე ბავშვებთან მუშაობა. 10 წელი ვმუშაობდი დუბში. უმაღლეს ლიგაში უდობლი იყო ჩვენთან. 10 წელი თამაშობ. აი ეგ სტადიონი რომელიც დაანგრიეს, აი მას სტადიონზე თამაშობდი ჩვენა. აი ეხლა რა სიტყვით აი ეგ ამ სტადიონის ირგვლივ ეხლა და საერთოდ ქართველების შესახებაც მინდა მითხრათ, რომ ძალიან გახარებულები არიან, რომ ვლადიკავკაზელები, აი გულშემატკივრები, რომ მაინც ფეხბურთის იმ დიდი მექის წარმომადგენელი იქნება პრეზიდენტი საქართველოს. მიშამ კაი ისა დატოვა აქ, აი, კაი, როგორც კაცი იყო ძალიან კაი, ჭკვია. აი ეხლა რო გაიგეს რომ მიშამ შეიძლება გახდეს პრეზიდენტი, ყველა გახარებულია. აჰა. და როგორც ფეხბურთელი, კაი ფეხბურთელი იყო და ტექნიკური, ჭკვიანი. მერე ხო იქ შვეიცარიაში წავიდა, მერე აქედან წავიდა შვეიცარიაში გადავიდა, იქ თამაშობდა კიდე დიდხანს. გასაგებია. თქვენ აქ ეხა რა ფედერაციის პრეზიდენტი ხართ ვლადიკავკაზის. ვლადიკავკაზის პრეზიდენტი და ამავდროულად კიდევ სხვა ფუნქციაც გვაქვს კიდევ? არა, მარტო ამას. რა ხდება ეხა აი ფეხბურთში? ეხლა ეს სტადიონი კიდევ გამოაცოცხლებს ალბათ ვლადიკავკაზს. მე მგონი ხო რა, მაგრამ არ მომწონს ის, რომ ძალიან ცოტა ისანი. მე 15,000 არ ეყოფ ჩვენ რესპუბლიკას. ჩვენ 20,000-ო ეს. 20,000, 20,000 არ იქნება რა 15-მდე, 15 თუ იქნება, ისაც კარგი იქნება. ხო. ანუ ცოტა პატარა სტადიონია. პატარა იქნება ჩვენ რესპუბლიკიდან, ხო. ჩვენ თუ უმაღლეს ლიგაში გადავიდნენ, აქ იმდენი ხალხი აქ ჩვენზე ვარ, მერე იქიდან ჩამოდიან ხალხი. კაბარდა, ისანი იქიდან მოდიან. დაგესტანიდან ჩამოდიოდნენ ხალხი აქ თამაშს უყურებდნენ. და იცი რა მაინტერესებთ, აი ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს ჩვენი ქართულ-ოსური ურთიერთობებიდან გამომდინარე, ეს ყაველაშვილის გარკვეულწილად არჩევა ჩვენ კიდევ უფრო დაგვაახლოვებს, მე მგონი. მეც მე მგონი. მეც გახარებული ვიყავი იქ იცი რომ მე რომ მითხრე და მე რომ გავიგე წავიკითხე გაზეთში ესე ესეო. ჯერ ერთი რომ პატიოსანი ბიჭია, ოქრო ბიჭი იყო. მე მგონი. ვალერას გაზაევს რო უთხარი რომ ვალერა ხო იცი მე ესე პრეზიდენტი უნდა დადგესო და ვალერასაც გაეხარდა. მაგას ძალიან უყვარდა ეგ. ხო რა. როგორც ფეხბურთელი გეუბნება, კაი ფეხბურთელი იყო. გაქვთ კონტაქტი გაზაევთან? ვალერთან კი რაც. რას ამბობს რაო რა შვება ისე? თვითონ ეხლა რას ამბობს? არაფერს არ აკეთებს. რას აკეთებს? არაფერს არ ხო დეპუტატი იყო იმაში, დუმაში იჯდა გამოვიდა იქიდან, არაფერს არ აკეთებს, დადის და მაგაც კარგად ცხოვრობს. ვლადიკავკაზში ჩამოდის ისე? ახლა არაფერი აღარ აქვს, მაგან და ყველაფერი გაყიდა აქ. რატო? მე მაგან დედა დაასაფლავა აქ, დედა მოკვდა, დედა ცხოვრობდა მაგის აქ და დაასაფლავა შაშანწინდა იმით მერე ძმა ყავს აქ კიდე ერთი. ვსო, მეტი არავინ. აა, გასაგებია. და ხო არაფერი არ დატოვა თავის. ხო. ცოტა გაბრაზებული ხო არა? არა. გასაგებია. თვითონ აი ეხლა აქაური აი ფეხბურთზე რო ვთქვათ, ეხლა ალანია რაღაცა ჩამორჩება ბოლოს და რა არის, ვერ აფინანსებენ თუ? არა, ფინანსები შეიძლება არც ვიცი კეფი რა აქვს ფინანსება, მაგრამ ვიცი რომ დამცველები არ ყავს ბიჭო. უდამცველო რაფერ უნდა ითამაშო ფეხბურთი. თქვენ ეხლა ფედერაციის პრეზიდენტი რო ხართ, ანუ თქვენ ფუნქციებში რა არის ეხლა ეს? მე რესპუბლიკის ჩემპიონატი მიმყავს, თასი, იმისი ბავშვების ტურნირებს ვატარებთ, ვგზავნი ბიჭებს, ესე მწვრთნელებს ლიცენზია ხო უნდა მიიღოთ, მე ვუხდი ფულს და ვგზავნი მოსკოვში, რომ ლიცენზიები აიღონ. და ეგრევე რა, ვაფშე მუშაობა რა. გასაგებია. და ისე ბავშვები არიან ქართველები ან ახალგაზრდულები? არის, პატარა ბიჭები არიან. ქართველები. ქართველები. აქაურები ვიც აქაურები, ხო. არის ტალანტები რამე ისეთი? არის. როგორც ბიჭო ბავშვებს უყვარს ფეხბურთი. კაი, დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან.